Მოგესალმებით ძალიან დიდი მადლობა ჩათვისთვის გილოცავთ სტატუსის მიღებას თქვენს ბევრი გაქვთ ნამუშევარი მათ შორის ევროპულ ბიუროკრატიასთან ამ ყველაფრისთვის მოდი ისე ბიუროკრატიული ნაწილით დავიწყოთ ორბანის ნაწილიც იყო საინტერესო რა ამოცანები ქონდა ვიქტორ ორბანს და რეალურად რა მოხდა დღეს ხა ცოტა ხნის წინ გავიგეთ რომ ოლაფ შოლცმა შესთავაზა რომ საერთოდ ოთახი დაეტოვებინა გადაწყვეტილების მიღების დროს და როგორც გავიგეთ დატოვა რა მოხდა იქ ესეც მოხდა იმიტომ ორბანი როგორც ჩანს მას ალბათ რაღაც ყალდებულებები ქონდა აღებული მიხვდებით ვის წინაშეც რომ არ დათანხმებოდა უკრაინასთან მოლაპარაკებების დაწყებას და მან საბოლოოდ მაინც ვერ გაბედა რომ ვეტო დაედო და ის ოთახიდან გავიდა იმ დროს, როდესაც გადაწყვეტილება იყო მიღებული. არ დაგვაგვიწყდეს, რომ ვიქტორ ორბანი არის საქართველოს ყველაზე დიდი მეგობარი და გულშემატკივარი ევროკავშირში. თქვენ ყველას უყვარხართ სხვათა შორის დაგვამშვიდა. მას უყვარს საქართველო. იცით ვიქტორ ორბანი სხვა ევროსკეპტიკოსებისგან განსხვავებით მას ხშირად ადარებენ, არ ვიცი, თქვა დასავლეთ ევროპელ მარინ ლე პენს ან გერტ ვილდერს ან ვიღაცებს. კიდევ განსხვავება იცით რა არის ვიქტორ ორბანს ევროკავშირის გაფართოების წინააღმდეგ ის არ არის. მას უნდა ევროკავშირში შევიდეს ისეთი ქვეყნები, რომლის მთავრობებიც მის აზრებს იზიარებენ. ის ყოველთვის ხარს დაუჭერს საქართველოს, დაუჭერს უჩიჩის სერბეთს. მას უნდა მისი მსგავსი, მას უნდა ევროკავშირის გარდაქმნა ისეთ ორგანიზმად და ისეთ ორგანიზაციად, სადაც მისი იდეები იქნება განხორციელებული, ხორცშესხმული რუსეთთან დაისადგურებს დიდი მეგობრობა და ასე შემდეგ. ამიტომ მას მართლაც საქართველოს დაახლოება ევროკავშირთან და გაერთიანება ასეთი ფორმით, როგორც დღეს არსებობს, მას მართლა უნდა. ის ბლოკავდა უკრაინას. მას აგრეთვე არ ქონდა კარგი, ასე თქვი, ბოლომდე არ ბლოკავდა მოლდოვას, მაგრამ დიდი ენთუზიაზმით არასდროს არ გამოირჩეოდა მოლდოვის მიმართ. ხარს უჭერს სერბეთს, არის ძალიან დიდი მეგობარი დოდიკის, რომელიც არის ბოსნია-ჰერცეგოვინაში რესპუბლიკა სერბსკას მეთაური, რომელიც არის აგრეთვე რუსეთთან ძალიან დაახლოებული პირი. ხო, და ის გავიდა თუ დაუბრუნდებით აღწერას პროცესის, გამოვიდა რომ 26-მა ქვეყანამ ხმამისცადან ერთმა თითქოს თავი შეიკავა. და ჩვენ გვარწმუნებენ, რომ ორბანი იყო ყველაზე დიდი მხარდამჭერი და თითქმის არქიტექტორი ამ დიდი ისტორიული გადაწყვეტილების. საინტერესოა ისე ორბანმა ანუ ვერ გაბედა თქვით თქვენ ანუ რეალურად აპირებდა თუ არა ვეტოს დადებას თუ რაღაც პოლიტიკური ჭირვეულობა იყო რომ რამე ხომ არ გამოვივაჭრო ამით მათ შორის დაფინანსების თემა იდგა ხო კი რა თქმა უნდა ახლა როგორც წესი ყოველ ევროკავშირის საბჭოზე ორბანი გამოდის სხვადასხვა ინიციატივებით რომლითაც ვეტოს მუხარით გამოევაჭროს რაღაცა. ამჯერადაც ეს თემა იყო, თუმცა ამჯერად მან საკმაოდ მაღლა აწია თამასა, უფრო მაღლა ვიდრე როგორც წესი ხდებოდა, იმიტომ რომ მას ეხლა მიაჩნია, რომ ის აფასებს ისტორიას, თავის უბრალოდ მდგომარეობას ევროკავშირში, ის ხედავს, რომ უკრაინამ ამ ეტაპზე ვერ მიაღწია გადამწყვეტ გამარჯვებას, ხედავს, რომ რუსეთი ნელ-ნელა ლაგდება მისი გადმოსახედიდან, რომ თუ კი ომი დიდხანს გაგრძელდა რუსეთი საბოლოოდ გაიმარჯვებს, იმიტომ რომ ევროკავშირს და ამერიკას არ ეყოფა ნება, რომ წლების განმავლობაში მხარი დაუჭიროს უკრაინას, მას გონია, რომ ევროკავშირის სხვადასხვა ქვეყნებში ულტრამემარჯვენე ძალები მოულახეს, ამიტომ ის უფრო, როგორ ვთქვათ, უფრო მსუნაგი გახდა და უფრო მომთხოვნი და ამ შემთხვევაში ის იყო ბევრად უფრო რადიკალური, ვიდრე წინა შემთხვევებში. თან ის იმითაც იყო გამოწვეული, რომ ამჯერად მილიარდები იყო გაყენული, რომელსაც ის ელოდებოდა ევროკავშირიდან. არასდროს ვიქტორ ორბანი ევროკავშირიდან თავისინებით არ გავა, იმიტომ რუსეთი მას ვერასდროს ვერ გაუწევს ეკონომიკურ დახმარებას ისეთი რაოდენობით, საერთოდ ვერ გაუწევს, ისეთი რაოდენობით კიდევ უფრო ნაკლებად, რასაც ევროკავშირი მას აძლევს. ის არის ტროას ცხენი ევროკავშირში, ის ცდილობს ევროკავშირის გარდაქმნას ისეთად, როგორც მოეწონება, ისეთი ევროკავშირი უნდა მას, რომელიც მოეწონება, თქვა, ვლადიმერ პუტინს. ასეთი ევროკავშირში უნდა აგრეთვე საქართველოს ხელისუფლებას. ხო, აი საქართველოსთვის, როგორც სახელმწიფოსთვის, რამდენად მომგებიანია ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე ორბანთან დაწყვილება, ამასთან აი ასეთი ჩართული ურთიერთობა. Evrokavshirshi gaertyeneba da daakhleba qovotvvis momgebiania da me kidev erთხელ ივე სამები ამ გადაწყვეტილებას და ძალიან მიხარია. რა გადადგება ორბანთან ასეთი მჭედრო ურთიერთობა სამომავლოდ მის საქართველოს ამ სამომავლოდ ნამდვილად აღადგება, იმიტომ რაღაც ესეთი გამოთქვა არის ფრანგულში, რომ ვიქტორ ორბანი ისე უჭერს მხარს საქართველოს, როგორც თოკი უჭერს ჩამოხრჩებულს მხარსო რა, ანუ ესე I Viktor Orbán is immediate opna is ძალიან სარისკო საქმე. Rhodesats და კიდევ ერთხელ მეორე დღეს ეს გადაწყვეტილება Viktor Orbán-ს კი არ მიიღეს, მიიღო 27-მა სახელმწიფომ ერთად, რომელმაც ჩათვალა რომ გეოპოლიტიკური გადაწყვეტილება თავიდან ბოლომდე, რაც არის მისასალმებელი, იმიტომ რომ მათ გეოპოლიტიკურადაც კი, იმიტომ აქამდე გეოპოლიტიკურადაც ყოველთვის ართვლიდან ევროკავშირი, პოტენციურ წევრად ევროკავშირისა. Რუსეთის ომმა უკრაინაში მიაღებინა ევროკავშირს ეს გადაწყვეტილება გეოპოლიტიკური. Ეხლა იწყება ეს პროცესი. ეს არ არის პროცესის დასასრული. Ჩვენ რა თქმა უნდა გვიხაროთ ეს, იმიტომ რომ ეს არის უაღრესად პოზიტიური რამ საქართველოსთვის და საქართველოს ისტორიისთვის, მაგრამ არავის ეგონოს რომ ამით მთავრდება პროცესი. ამით იწყება ძალიან ძნელი და გრძელი პროცესი, რომელიც შემდეგ უნდა დაიწყოს მოლაპარაკებებით. სხვათაშორის პირველ რიგში საქართველოს მოქალაქეს უნდა გაუშვეს შეკითხვა, რატომ ვართ ჩვენ თითქმის ერთი წლით უკან უკრაინასა და მოლდოვასთან შედარებით, ხო? Ის რო ეხლა ტრაბახობთ ჩვენ და რაღაც მადლობებს. ეხლა თბილისის ქუჩებში მანქანებით ქართველოცნებამ მსვლელობას აწყობს, რომელსაც პრეზიდენტი ზურაბიშვილიც უერთდება. აი ესე შეიცვალა ეხლა შეიძლება ითქვას, უფრო ზეიმობთ იმას, რომ ჩამორჩებით, შეიძლება ასე თქვას, თაი. Ხო, არა, ნუ ეხლა სულ არაფერჯობია ქართული პრინციპები. არა, ქართული ოცნება ზეიმობს, იმიტომ რომ ეხლა მათი პრიორიტეტი არასდროს არ ყოფილა ევროპა, მათი პრიორიტეტია ხელისუფლების შენარჩუნება. ეხლა ისინი ფიქრობენ, რომ ამით ისინი მათ ხელისუფლების შენარჩუნებას უფრო გაუადვილდებათ. ეს იყო მთავრობა და ეს არის მთავრობა, რომელსაც სტატუსი უნდოდა და არა ევროკავშირი. სტატუსი მათ მიიღეს. ევროკავშირი მათ არ უნდათ, აბა ევროკავშირი რო უნდოდეთ, რატომ არის მათი მედია საშუალებები დილიდან საღამომდე აგინებენ ევროკავშირს და იძახიან, რომ ის დაიშლება ევროკავშირი და ევროკავშირი არის ომის პარტია ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ასე შემდეგ, ცოტა გასაკვირია, ხო? ამიტომ მათ სტატუსი ნამდვილად უნდათ და მათ აქვთ ეხლა საბაბი რომ იზეიმონ, იმიტომ რომ მათ აინტერესებს მხოლოდ შიდა მოხმარებაში, ხო? ხა ისეთი ხალხი ულოცავდა ევროკავშირის სტატუსს, რომელიც მთელი ამ ხნის განმავლობაში ევროპას აგინებდა დილიდან საღამომდე, ხო? ხო და მე რას ვფიქრობ, მე მგონია რომ ეს ცალსახად კიდევ ერთხელ არის კარგი ისტორიულად, მაგრამ მე ცოტა იმის მეშინია რომ ის პროცესი რომელიც უნდა დაიწყოს, რომელიც რეალურად დაგვაახლოვებს ევროკავშირში გაერთიანებასთან, რაც არის მოლაპარაკებების დაწყება და სხვადასხვა თავების გახსნა, 35 თავია გასახსნელი. Თუ კი საქართველოს მთავრობა ამას მიიჩნევს, რომ ტაქტიკურად მათ გამარჯვება მოიპოვეს, ისინი რეალურ ნაბიჯებს არ გადადგამენ. და ამისთვის ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული მაგალითი სერბეთისა, რომელიც არის ევროკავშირის წევრობის კანდიდატი უკვე 10 წელია და მეტი, რომელიც უკვე 5 თუ 6 მეტი 7-8 წელია უკვე მოლაპარაკებები აქვს დაწყებული და ამ ხნის განმავლობაში სერბეთი არანაირად არ გახდა უფრო დემოკრატიული, ბევრად უფრო კანონის უზენაესობაში თუ არჩევნების ჩატარების მხრივ არ გახდა უკეთესი. ბევრად უფრო გაუარესდა სიტუაცია და რუსეთთან დაახლოების და ასე შემდეგ. თორემ აი გეოპოლიტიკური ამის პრეცედენტი არსებობს. ამიტომ ჩვენ მართალია შეიძლება გავიხარდეს და უნდა გავიხარდეს, მაგრამ ხვალიდან უნდა დავიწყოთ სხვა ტიპის მოქმედებები, იმიტომ რომ ვაიძულოთ ეს ხელისუფლება ეს არ გამოიყენოს ბოროტად, რაც მათ დღეს მიიღეს ევროკავშირში. კი ბატონო, თორემ გეოპოლიტიკურ გადაწყვეტაზე საუბრობდი, როგორც მთავარ მიზეზზე თუ რატომ მიიღო საქართველოს სტატუსი, იმიტომ რომ აგერ ყველამ კარგად ვიცით, რომ ეს რეკომენდაციები უკრაინის ომის დამსახურება ეს პირველ რიგში არ შესრულებულა. შემდეგ ეტაპზე გადასვლა თუ შეიძლება თეორიულად მოხდეს ასევე გეოპოლიტიკური გადაწყვეტილებით. Თუ აუცილებელი იქნება, რომ ჩვენ დავუახლოვდეთ რეფორმებით ევროკავშირს და ეს ფანჯარაც, რომელიც გაიყო სწორედ უკრაინის შედეგად, ხო, რა ვადა აქვს მას, თუ შეიძლება ამაზე ვისაუბროთ. არა, მე ვფიქრობ, რომ ეხლა ამ წუთშიც მოლაპარაკებები უკრაინასთან და მოლდოვასთან მაინც გეოპოლიტიკურ ჭრილში დაიწყო და მაინც გეოპოლიტიკა არის გადამწყვეტი. ეს შეიძლება გაგრძელდეს რაღაც გარკვეულ ეტაპამდე, მაგრამ არ დაგვაუწყოს, რომ ევროკავშირში არის ძალიან ბევრი ქვეყანა, დასავლეთ ევროპელები განსაკუთრებით, რომლებიც ამბობენ, რომ ჩვენ ნებისმიერ ფასად გეოპოლიტიკურად არ გვინდა გაფართოვება. აი მაგალითად იგივე ნიდერლანდები, სადაც არჩევნები იყო ეხლა. იქ არის კონსენსუსი აბსოლუტურად ყველა პარტიის, იმ პარტიებისა, რომლებიც გაფართოების მომხრეც არიან. Ისინი ამბობენ, რომ მხოლოდ მაშინ უნდა გაფართოდეს ევროკავშირი, როდესაც პირობები იქნება შესრულებული. Იმიტომ არ უნდათ მათ, რომ იხადონ წლების განმავლობაში კორუმპირებული ქვეყნებისთვის, ეკონომიკურად განუვითარებელი ქვეყნებისთვის ხარკი, ასე ვთქვათ. ნიდერლანდების მოსახლეობის 60%-ზე მეტი ყველა გამოკითხვაში ამბობს, რომ ევროკავშირი უკვე ბევრად უფრო ფართოა, ვიდრე უნდა იყოს. საზღვრებისთვის. ამიტომ ჩვენ არ უნდა მოვიტყუდეთ და არ უნდა გვეგონოს, რომ ამ რაღაცა გეოპოლიტიკური ვაჭრობით თუ გეოპოლიტიკის ხარჯზე ჩვენ ყველაფერს ადვილად ფონს ადვილად გავალთ. და ზოგს უარესად გეტყვით, ზოგს გონია, რომ ჩვენ თუ რაღაც მარტო ევროკავშირის დროშებს ვაფრიალებთ და ლაიქებს დავსვამთ, მარტო ამიტომ მოვეწონებით და ჩვენი ხალხი რახან პროევროპელია, ამიტომ ყველაფერი გაგვივა. არ გაგვივა, თავრობა უნდა იყოს პროევროპელი, რომელიც დღეს არ არის. ამ ეტაპზე ძალიან კარგია, რომ ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული, მაგრამ ამის იმედი ნუ გვექნება. სანამ საქართველოს თავრობა არ შეასრულებს იმ პირობებს, რაც არის არსებობს ევროკავშირის მიერ წამოყენებული, ჩვენ გაგვიჭირდება ნაბიჯების გადადგმა. Ჩვენ გაგვიჭირდება, რომ ძალიან კონკრეტული 35 თავი არის გასაკეთებელი. მადლობა. დიდი მადლობა ჩართვისთვის და ჩვენ აი კადრებში ვხედავთ სწორედ უნგრეთის პრემიერ-მინისტრ ბატონ ორბანს